Ხმაური გიორგი ღვინიაშვილის მისაღებთან სტიქიით დაზარალებული ლაგოდეხის რაიონის სოფელ გუჯარეთის მოსახლეობა ერთი საათის განმავლობაში კახეთის გუბერნატორთან შეხვედრას უშედეგოდ ცდილობდა. დაცვის თანამშრომლებმა დაზარალებულებს ღვინიაშვილის მისაღებში შესვლის უფლება არ მისცეს. გუჯარეთელებმა მხოლოდ გუბერნატორის პრესსამსახურის უფროსის განმარტება მოისმინეს, რომლის მიხედვით სამხარეო ადმინისტრაცია ადგილობრივთა პრობლემებს შეისწავლის. დაზარალებულები ამბობენ, რომ მათი პრობლემების მოსასმენა და ამ დრომდე ლაგოდეხის გამგეობის თანამშრომლებმაც კი ვერ მოიცალეს. სოფელი გუჯარეთი, სადაც 14 ოჯახი ცხოვრობს, 18 ივლისს დაისეთყვა. შედეგად მოსახლეობა მოსავლის გარეშეა დარჩენილი. ასი პროცენტით ვართ დაზარალებულები, არ გაგვაჩნია არანაირი. ყველა ბანკიდან გვაქვს სესხები გამოტანილი და იმით იყო ყველაფერი გაკეთებული. რა გავაკეთოთ, ვის მივმართოთ? არ მიგვიღო არც გამგეობამ და არც გუბერნიამ. ყოველკვირა დავდივართ და აი ვარ, ყავს ბავშვებიც მიშიერ და პოლიციული არ გვაქვს სახლში. მივმართეთ ლაგოდეხის რაიონს, სოფელ ლაგოდეხის რაიონს და გამგეობას და არაფერი გვითხრეს, რომ ეს სტიქიას არ ექვემდებარება, სეტყვა სტიქი არ არის და ვერაფრით დაგეხმარებითო. გუბერნატორს ვერ შევხვდით რა, დანაჯერო მოვიდა და ვერ შევხვდით გუბერნატორთან გასულია, ხან გამოსულია და ვერ შევხვდით, რომ მხოლოდ დახმარება. ნუ ზამთარში ბავშვები ისევ ნახოთ, საშუალება არ აუყარავენ.